სალამი, მოგესალმებით, ვაგრძელებთ Warren Wiersbe-ის ბიბლიურ კომენტარებს და დღეს ჩვენ ახალ აღთქმაზე გადავალთ მათეს სახარებაზე ნაწილი მესამე, რომელშიც განიხილება მათეს სახარების მესამე და მეოთხე თავები. ამ მესამე ნაწილს Warren Wiersbe ესე დაასათაურებს მეფის ატრიბუტები. ინგლისურად credentials, შეიძლება ეს იქნას სიგელი ან უფლებამოსილება შეიძლება, მაგრამ ატრიბუტებით დავდები მე და გადავთარგმნე და ალბათ იცით რა არის, რაც დაახასიათებს, რაც არ დამახასიათებელი ნიშნებია მეფისათვის. ესე იწყებს Warren Wiersbe. მათეს სახარების მეორე და მესამე თავებს შორის დაახლოებით 30 წელია გასული, რომლის დროსაც იესო ნაზარეთში ცხოვრობდა და დურგლად მუშაობდა. ამას გადმოცემს მათეს სახარების 13:55, მარკოზის 6:3. ამავე მინიშნებით მინდა გითხრათ, რომ ნუ დაიზარებთ და გთხოვთ, რომ ამოწეროთ, მე ზოგჯერ ვახერხებ, მაგრამ ძალიან ბევრ პარალელებს მოგვიყვანს Warren Wiersbe და მე პრაქტიკულად, ფიზიკურად არ მაქვს საშუალება, რომ ყველა დაგიდოთ, მაგრამ მე როდესაც თვითონ სწავლობდი ამეებს, ხომ? და წიგნად რომ მედო, აუცილებლად მე ვიხედებოდი, ზოგჯერ მახსენდებოდა, ზოგჯერ ვიხედებოდი და ეხლაც მომიწია ჩახედვა, რომ სპეციფიურად გამეხსენებინა ის მომენტი და ეს პარალელიზმი ახასიათებს ხომ გითხარით Warren Wiersbe-ს და აქაც ილაპარაკებს, რომ კონტექსტიდან არ უნდა მოწყვიდო და პარალელებით განმარტოთ ბიბლია. და ეს დაგეხმარებათ, როცა ახალგაზრდა მომწერა და მალევე მოიხადა, რომ აპირებს კარგად შეისწავლოს ამ კომენტარებზე დაყრდნობით, გთხოვთ, რომ ამოწეროთ, მაშინვე ან გააჩეროთ, როცა ისმენთ, სანამდე წიგნი მოგივათ ეს და აუცილებლად ჩაიხედოთ პარალელებით. პარალელების უვისოთ, მე მშრალად გამომდის. არ მიყვარს, მაგრამ ხო გითხარით, იმდენი პარალელები აქვს მოყვანილი, რომ მე ფიზიკურად დროც არ მაქვს. ეხლაც მე ძალიან ვჩქარობ რომ წერ, რომ ყველაფერი მოგაწოდოთ. ამიტომ გთხოვთ, რომ ამოწეროთ და მერე ჩაიხედოთ, ან გააჩეროთ და ისე ჩაიხედოთ პარალელებში. და აგრძელებს Warren Wiersbe. მაგრამ დადგა დრო, რომ მას უკვე უნდა დაეწყო საზოგადოებრივი მსახურება, რომელიც ჯვარზე ასვლით დაგვირგვინდებოდა. კითხვა ისმის, იყო თუ არა ის კვლავ მეფობისათვის უფლებამოსილი. ქონდა თუ არა მას ისეთი მოწმობები, რომელიც მას ამ კვალიფიკაციას მიცემდა. თუ მოხდებოდა რაიმე ისეთი, რომელიც მოახდენდა მის დისკვალიფიკაციას. მეორე და მესამე თავებში მათემ შეკრიბა 5 მოწმის ჩვენება იესო ქრისტეს პიროვნების შესახებ, რომ ის ჭეშმარიტად იყო ღვთისძე და ბუნებრივია შესაბამისად მეფეც. პირველი, იოანე ნათლისმცემელი. ეს გადმოცემულია მესამე თავის 1-დან მე-15 მუხლებში. 400 წელზე მეტი იყო გასული, რაც ებრაელებს არ ქონდათ გაგონილი წინასწარმეტყველის ხმა. და როცა იოანე ნათლისმცემელი მოდის, ბუნებრივია, რომ მას დიდი აჟიოტაჟი და დიდი გამოღვიძება მოჰყვა. მოდით განვიხილოთ 4 ფაქტი იოანეს შესახებ. ლაპარაკია იოანე ნათლისმცემელზე და არა მოციქულზე. პირველი იყო მისი უწყება, რომელიც გადმოცემულია 1, 2, მე-7, მე-10 მუხლებში. იოანეს ქადაგება კონცენტრირებული იყო მონანიებასა და ცათა სასუფეველზე. სიტყვა მონანიება ნიშნავს, რომ შეცვალო აზრი და იმოქმედო ამ ცვლილების შესაბამისად. იოანე არ კმაყოფილდებოდა სინანულით, ამ მხოლოდ სინდისის ქეჯნით. მას ასევე სურდა, რომ ამასთან ერთად ადამიანებს გამოეღოთ მონანიების ღირსი ნაყოფიც. ამას გადმოგცემს მესამე თავის მერვე მუხლში. უნდა ყოფილიყო როგორც შეცვლილი აზროვნება, ასევე შეცვლილი ცხოვრების მტკიცებულებაც. მასთან ყველანაირი ადამიანი მოდიოდა, როდესაც ისმენდნენ მის ქადაგებას. და მის მიერ ჩატარებული დიდი ნათლობის მსახურების სანახავად, ბევრი მებაჟე და ცოდვილი გულწრფელი თავდაბლობით მოდიოდა. ამას გვეუბნება მათეს სახარება 21, 31 და 32. მაგრამ რელიგიულმა ლიდერებმა უარი თქვეს მისადმი დამორჩილებაზე. ისინი ფიქრობდნენ, რომ ისინი საკმარისად კარგები იყვნენ და ღვთის საამებლად მათ არ სჭირდებოდათ ამ რიტუალების და მონანიების ჩატარება. თუმცა იონემ მათ
გველაძუები იქედნეთა ნაშიერი უწოდა. სხვათა შორის იესო ქრისტემაც იგივე ლექსიკონი გამოიყენა, როდესაც ამ თვითმართალ ბრბოსთან ურთიერთობაში იყო. ამას გადმოგვცეს იგივე მათეს სახარების 12, 34, 23, 33 და იონეს სახარების 8:44 მუხლები. ფარისევლები თავიანთი დროის ტრადიციონალისტები იყვნენ, ხოლო სადუკევლები უფრო ლიბერალები. შეგიძლიათ ნახოთ მოციქულთა საქმეები 23:6-9. დიდარი სადუკევლები აკონტროლებდნენ ტაძრის საქმეს, რომელიც სხვათა შორის იესომ განწმიდა გადამყიდველებისაგან და გამოყარა ისინი შოლტით. ეს ორი ჯგუფი, როგორც წესი, ერთმანეთს ებრაელი ერის კონტროლისათვის ებრძოდა, მაგრამ როდესაც საქმე იესო ქრისტეს წინააღმდეგ მიდიოდა, ფარისევლები და სადუკევლები ყოველთვის ერთიანდებოდნენ და ესეუტებდნენ იესოს. იოანე ნათლისმცემლის გადაგება განკითხვის შესახებ იყო. ისრაელმა როგორც ჩანს შესწოდა და მას მონანიება სჭირდებოდა. რელიგიურ ლიდერებს კი გზა უნდა გაეკვლიათ ამისათვის. ნაჯახი ხის ფესვთან იდო და თუ ხე ისრაელი კარგ ნაყოფს არ გამოიღებდა, ის მოჭრილი იქნებოდა. ამას გადმოგცემს ლუკას სახარება 13:6-დან 10-მდე. თუ ერი როგორც ჩანს მოინანიებდა, ამითი გზას მესიის მოსვლისათვის მოამზადებდა. მისი ძალაუფლება მე-4 მუხლებში იოანემ აღასრულა. ესაიას მე-40 თავის მე-3 მუხლში გადმოცემული წინასწარმეტყველება. სულიერი გაგებით იოანე იყო ელია, რომელიც უნდა მოსულიყო, რადგან ის მოვიდა ელიას სულით და ძალით. ამას გადმოგცემს ლუკას სახარება 1:16-17. ის ელიას მსგავსად იყო ჩაცმული და იმავე განკითხვის შესახებ გადაგებდა, რომელიც ჩვენ მეორე მეფეთაში ხდება 1:8-ში, ანუ იგივე მე-4 მეფეთაში ქართულად. ინგლისურიდან არის მეორე მეფეთა. იოანე ძველი აღთქმის წინასწარმეტყველთაგან უკანასკნელი იყო, ამას გვეუბნება ლუკას სახარების მე-16 მუხლი, მაგრამ მათ შორის ასევე უდიდესი. ამას კი გადმოგცემს მათეს სახარებაში იესო თვითონ მე-11 თავში, მე-7-დან მე-15 მუხლებში, ასევე მე-17 თავში, მე-9-დან მე-13-ში. მისი ნათლობა გადმოცემულია იესოს ნათლობა გადმოცემულია მუხლები 5:6, 11:12. ებრაელები ნათლავდნენ წარმართ მოციქულებს, მაგრამ იოანე ნათლავდა თვით ებრაელებს. მისი ნათლობა ზეციდან იყო უფლებამოსული, ამას გვეუბნება მათეს სახარება 21, 23, 27. ეს არ იყო ის, რაც იოანემ მოიფიქრა ან დაისესხა ვინმესაგან. ეს იყო მონანიების ნათლობა მესიის მოსვლის მოლოდინში. ამას გვეუბნება მოციქულთა საქმეების მე-19 თავის 1-დან მე-7 მუხლები. მისი ნათლობა ორ მიზანს ასრულებდა. მან მოამზადა ერი ქრისტესათვის და წარუდგინა ქრისტე ასევე ერს, ებრაელ ერს. ამას გვეუბნება იონეს სახარების 1 თავის 31 მუხლი. მაგრამ იოანემ ახსენა კიდევ ორი ნათლობა, სულით ნათლობა და ასევე ცეცხლით ნათლობა. ამას გადმოგცემს მათეს სახარების მე-3 თავის მე-11 მუხლი. სულით ნათლობა მოხდა სულთმოფენობის დღესასწაულზე. მოციქულთა საქმეებში აღწერილია პირველ თავში ეს მე-5 მუხლში. მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ იესომ არაფერი თქვა ცეცხლზე და როდესაც ცოდვილი ენდობა ქრისტეს, ის ხელახლა იბადება და მყისვე მოინათლება სულიწმინდით ქრისტეს სხეულში. ამას გვეუბნება 1 კორინთელთა წერილის მე-12 თავის 12 და მე-13 მუხლები. ამის საპირისპიროდ ცეცხლოვანი ნათლობა ეხლება უკვე მომავალ სამსჯავროს, როგორც მათე განმარტავს ამას მე-3:12-ში. მისი მორჩილება გადმოცემულია მე-13 და მე-15 მუხლებში. იესო იმიტომ კი არ მოინათლა, რომ ის მომნანიებელი ცოდვილი იყო. იოანეც კი ცდილობდა, რომ ის შეეჩერებინა, მაგრამ უფალმა იცოდა, რომ ეს მისი მამის ნება იყო. კითხვა ისმის, რატომ მოინათლა იესო? პირველ რიგში მისი ნათლობა ადასტურებდა იოანეს მსახურებას. მეორეც, ის აიგივებდა საკუთარ თავს მებაჟეებთან და ცოდვილებთან, იმ ადამიანებთან, რომლების გადასარჩენადაც ის მოვიდა.
მაგრამ ძირითადად მისი ნათლობა ასახავდა მის მომავალ ნათლობას ჯვარზე. ამას გადმოგცემს მათეს სახარება 20:22, ლუკა 12:50, როდესაც ღვთის სამჟაროს ყველა შენმა ტალღამ და ზვირთმა ჩემზე გადაიარა, გახსოვთ ფსალმური 51:7 და ასევე იონა წინასწარმეტყველში იგივეა მეორე თავის მესამე მუხლში გადმოცემული. ამგვარად იოანე ნათლისმცემლა იესო ქრისტეს შესახებ როგორც ღვთის ძეზე, ასევე ღვთის კრავზე დაამოწმა. ამას გვეუბნება იონეს სახარების 1:29. იონეს მოწმობის წყალობით ბევრი ცოდვილმა მოინანია და მიედო იესო ქრისტეს. ამას გვეუბნება იონეს სახარება მეათე თავის 39-დან 42 მუხლის ჩათვლით. შემდეგი არის სულიწმიდა ნახსენები აქ მესამე თავის მე-16 მუხლში. სულიწმინდის მტრედის გზასად გადმოსვლამ იესოზე დაამოწმა იონესათვის, რომ ეს იყო სწორედ ის ღვთისძე, რომელსაც ის ქადაგებდა. იონეს 1:31-34 და ასევე დაარწმუნა იესოც იმაში, რომ მას აქედან მოყოლებული ამის შემდეგ თავისი მსახურება უნდა დაეწყო. და რომ ეს სულიწმიდა მასთან იქნებოდა ყოველთვის ამ მსახურების დროს. იონეს 3:34. მტრედი ღვთის სულის ლამაზი სიმბოლოა მისი სიწმინდითა და მშვიდობის მსახურებით. პირველად წმინდა წერილში მტრედს ჩვენ ხვდებით დაბადების წიგნის მერვე თავში, მე-6 და მე-11 მუხლებში. გახსოვთ ალბათ კიდობანში ნოეს წყალდიდობის დროს ნოემ ორი ფრინველი გაუშვა, როდესაც წყლები ჩადგა და წვიმა შეწყდა. ყორანი და მტრედი. მაგრამ უკან მხოლოდ მტრედი დაბრუნდა. ყორანი წარმოადგენდა ხორციელ ცოდვილ ბუნებას და ყორანს კიდობნის გარეთაც საჭმელი გვამების სახით უამრავი და უხვად ჰქონდა. მაგრამ მტრედი არ შეიბლწა გვამებზე, ამიტომ უკან კიდობანში დაბრუნდა. როცა მეორედ გაუშვა ნოემ იგი, ის დაბრუნდა ზეთისხილის ფოთლით, რომელიც ასევე მშვიდობის სიმბოლოა. ხოლო მესამედ, როდესაც მტრედი გაუშვა, ის უკან აღარ დაბრუნებულა. შესაძლოა აქ ასევე ამ ადგილზე ჩვენ სხვა სურათიც დავინახოთ. ძველი აღთქმის წინასწარმეტყველის სახელი იონა, რომელიც თევზის მცველში მოხვდება, მტრედს ნიშნავს და მანაც ასევე განიცადა ნათლობა. იესომ იონა საკუთარ თავის სახით გამოიყენა როგორც სიკვდილში, დამარხვაში და ასევე აღდგომაში. ამას გადმოგცემს მათეს სახარება 12:38-40, როდესაც იესო ყვება ამის შესახებ. როგორც იონა გაიგზავნა ნინევიაში ასირიელებთან, წარმართებთან, ასევე იესო ქრისტეც იქნა მოვლენილი მთელი მსოფლიო წარმართებისათვის. შემდეგი ნახსენები აქვს მამა ღმერთი. მესამე თავის მე-7 მუხლში. მხოლოდ სამ განსაკუთრებულ შემთხვევაში მამა ღმერთი საუბრობს ზეციდან. ეს არის ქრისტეს ნათლობისას, ფერისცვალებისას, რომელსაც მათეს მე-17 თავი გადმოგცემს მესამე მუხლში და ბოლოს, როდესაც ქრისტე მის ჯვარცმაზე საუბრებს. ამას უკვე იონეს სახარება გვეუბნება, იონეს სახარებაში მე-12 თავში ეს გადმოცემულია შემდეგნაირად და მე მოვიყვან მთლიანად მუხლებს კონტექსტისთვის. ახლა შფოთავს ჩემი სული 27 მუხლიდან. მე-12, ესე იგი იონეს სახარების მე-12 თავი. ახლა შფოთავს ჩემი სული და რა ვთქვა? მამაო, მიხსენი ამ ჟამისაგან, მაგრამ ამისათვის მოვედი ამ ჟამს. მამაო, განადიდე შენი სახელი და მოვიდა ზეციდან ხმა, განვადიდე და კვლავაც განვადიდებ. იქ მდგომმა ხალხმა ამის გაგონებაზე თქვა, დაიქუხაო. სხვებმა კი თქვეს, ანგელოზი დაელაპარაკაო. მიუგო იესომ და უთხრა, ჩემთვის კი არ იყო ეს ხმა, არამედ თქვენთვის. აი ეს არის მესამედ, როცა საუბრობს მამა ღმერთი ციდან. წარსულში ღმერთი ელაპარაკებოდა თავის ძეს. დღეს ის თავისი ძის მეშვეობით საუბრობს. ამას გვეუბნება ებრაელთა წერილის პირველი და მეორე მუხლი. მამის ზეციდან ნათქვამი როგორც ჩანს, ეს არის ფსალმუნი 2:7 გამოძახილია უფალმა მითხრა, შენ ხარ ჩემი ძე, დღეს გშობე მე. მოციქულთა საქმეების მე-13 თავის 33 მუხლი გვამცნობს, რომ ეს შობა ეხება მისი აღდგომას მკვდრეთით და არა მის დაბადებას ბეთლეემში. ეს განცხადება იდეალურად ემთხვევა უფლის ნათლობის გამოცდილებას სიკვდილის, დაკრძალვისა და აღდგომის შესახებ. მაგრამ მამის განცხადება ასევე აკავშირებს იესო ქრისტეს ტანჯულ მონასთან, რომელიც წინასწარმეტყველებია ესაიას წიგნის მე-40 თავის 53
მე-40 და 53 თავებში. მათეს მე-12 თავის მე-18 მუხლში მათე ციტირებს ესაიას 42 თავს, პირველიდან მესამე მუხლებს, სადაც მესიას მსახურება უწოდა, ჩემი საყვარელი, რომელიც ჩემმა სულმა მოიწონაო. ესაიაში აღწერილი მსახური თამდაბალია, უარყოფილია, ტანჯულია და სიკვდილისთვის არის განწირული, მაგრამ ასევე ჩანს, რომ გამარჯვებული გამოდის. მიუხედავად იმისა, რომ ისრაელის ერი ბუნდოვნად ჩანს ზოგიერთ ამ მსახურთა სიმღერაში, სწორედ მესია, იესო ქრისტეა, რომელიც ყველაზე ნათლად ვლინდება მათში. კვლავ ჩვენ აქ ვხედავთ კავშირს ქრისტესთან სიკვდილში, დაკრძალვაში და აღდგომაში. და ბოლოს, მამის განცხადება ამტკიცებდა ყველაფერს, რაც იესომ გააკეთა იმ მომენტამდე, მისი ფარული წლები ნაზარეთში, მამის სიამოვნების წლები იყო, რა თქმა უნდა, და მამის შექება დიდი წახალისება იყო ძისათვის, როდესაც მან თავის მსახურება დაიწყო და შეუდგა ამ საქმეს. მეოთხე თავს რო გადავდივართ პირველი და მე-11 მუხლებში, ჩვენ ხედავთ აქ უკვე სატანა შემოდის. იორდანეში კურთხევის მაღალი და წმინდა გამოცდილებიდან იესო უდაბნოში მიყავთ გამოცდისათვის. იესო იმიტომ კი არ გამოიცადა, რომ მამას შეესწავლა და რაიმე ძის შესახებ გაეგო, რადგან მამამ უკვე იცოდა და მან მისცა იესოს ღვთაებრივი მოწმობა. ის გამოიცადა მხოლოდ იმიტომ, რათა ყველა ქმნილებას ზეცაში, მიწაზე, მიწისქვეშ ცოდნოდა, რომ იესო ქრისტე არის თავადუფალი და ბატონ პატრონი ყველაფერზე. მან გამოავლინა სატანა და მისი ტაქტიკა და დაამარცხა იგი. მისი გამარჯვების წყალობით ჩვენც დღეს შეგვიძლია გავიმარჯვოთ ამ მაცდურ ქმნილებაზე. როგორც პირველი ადამი შეხვდა სატანას, ასევე უკანასკნელი ადამი ხვდება მის მტერს. ამას გვეუბნება 1 კორინთელთა წელის მე-15 თავის 45 მუხლი. ადამი შეხვდა სატანას ულამაზეს ბაღში, მაგრამ იესო ხვდება მას საშინელ უდაბნოში. ადამს ჰქონდა ყველაფერი, რაც ჭირდებოდა, მაგრამ იესომ შეერი იყო 40 დღე და ღამე და ამ მარხვის შემდეგ მიდის მასთან სატანა. ადამა წააგო ბრძოლა და კაცობრიობა ცოდვასა და სიკვდილში ჩაიძირა, მაგრამ იესომ გაიმარჯვა ამ ბრძოლაში და განაგრძნო სატანის დამარცხება სხვა ბრძოლებშიც და ჯვარზე საბალოო გამარჯვებით იზეიმა და დააგვირგვინა ეს. ამას გვეუბნება იონეს სახარების მე-12-ის 31 და კოლოსელთა წერილის მეორე თავის მე-15 მუხლები. ჩვენი უფლის ცდუნება მოამზადა იგი ჩვენი თანამგრძნობი მღვდელთავრისათვის, რათა გამხდარიყო იგი ერთადერთი მღვდელთავარი, რომელიც ჩვენ ცოდვებს იკისრებდა და ჩვენი ცოდვებისათვის ყოველთვის თანაგვიგრძნობს და შუამდგომლობს. ებრაელთა წერილის 2:16, 18, მეოთხე თავის 15-16. ასევე მნიშვნელოვანი აღნიშნოს, რომ იესო მტერს ადამიანივით შეხვდა და არა ღვთის ძის მსგავსად და მისი ძალაუფლებით. მისი პირველი სიტყვა იყო დაწერილია, არა მხოლოდ პური ცოცხლობს კაცი, არამედ ღმერთის პირიდან მომდინარე ყოველი სიტყვით. არ უნდა ვიფიქროთ, რომ იესომ თავისი ღვთაებრივი ძალები გამოიყენა მტრის დასამარცხებლად, რადგან სწორედ ეს სურდა მტერს მისგან. არამედ იესომ გამოიყენა სულიერი რესურსები, რომელიც ასევე დღეს ჩვენთვის არის ხელისაწვდომი. ეს არის ღვთის სულიწმინდის ძალა, მათე სახარება 4:1 და ღვთის სიტყვის ძალა, დაწერილია. ბიბლია, რომელიც დღეს ჩვენ ხელთ აგვაქვს. იესოს ბუნებაში არაფერი ჰქონდა ისეთი, რაც სატანას დასაყრდენს მიცემდა და საბაბს მიცემდა. ამას გვეუბნება იოანეს სახარება 14:30, მაგრამ მისი ცდუნებები მაინც სრულიად რეალური იყო. ცდუნება ნებას მოიცავს და იესო მამის ნების შესასრულებლად მოვიდა. ებრაელთა წერილი 10:1-დან მე-9 მუხლის ჩათვლით. ეხლა იწყება ცდუნებები. პირველი ცდუნება, რომელიც გადმოცემულია 1-დან მე-4 მუხლში. ეს ღვთის სიყვარულსა და ღვთის ნებას მოიცავდა. თუ შენ ხარ ღვთის საყვარელი ძე, რატომ არ გაჭმევს შენი მამა? რატომ გტოვებს ამ საშინელ უდაბნოში? ეს ცდუნება სატანის მიერ ევასადმი ნათქვამის სიტყვების მსგავსი იყო დაბადების მესამე თავში. ეს არის დახვეწილი, ვერაგული მინიშნება იმისა, რომ თითქოს და ჩვენ მამას არ უყვარვართ. მაგრამ აქ ასევე იყო კიდევ ერთი მინიშნება.
გამოიყენე შენი ღვთაებრივი ძალა შენივე მოთხოვნილების დასაკმაყოფილებად. ასე როდესაც ჩვენს ფიზიკურ მოთხოვნილებას სულიერ მოთხოვნილებაზე წინ დავაყენებთ, დაიმახსოვროთ, რომ ჩვენ ვცოდავთ მამით. როდესაც ჩვენ სირგვლე არსებულ გარემოებს ვაძლევთ იმის საშუალებას, რომ ჩვენი ქმედებები განსაზღვრონ ღვთისნების შესრულების ნაცვლად, ამავე დროსაც ჩვენ ასევე ვცოდავთ. იესოს შეეძლო ქვები პურებად ექცია, მაგრამ ის ამას თავისი ძალებს მამისაგან დამოუკიდებლად არ იყენებს. არადა ის ხომ სწორედ მამისადმი დასამორჩილებლად მოვიდა. იოანეს სახარება 5:30-6:38. უფალმა სატანის დასამარცხებლად მეორე რჯულის, მერვე თავის მესამე ციტადა მოიყვანა. ღვთის სიტყვით კვება და მისი მორჩილება უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ფიზიკური საკვების მიღება. სინამდვილეში ეს არის ჩვენი საკვები, რომელსაც იოანეს სახარებაში გადმოცემს იესო მეოთხე თავში 32-34-ში. იესომ უთხრა მათ: მე მაქვს საჭმელი, რომელიც თქვენ არ იცით. მოწაფეებმა ერთმანეთს გადაულაპარაკეს, ვინმე მხოლოდ მოუტანაო საჭმელი. და უთხრა მათ იესომ: ჩემი საჭმელია ვქმნა ჩემი მომავლინებლის ნება და დავასრულო მისი საქმე. მეორე ცდუნება ეს უკვე გადმოცემულია მე-5-დან მე-7 მუხლებში. მეორე ცდუნება სატანის უფრო კიდევ დახვეწილი იყო. ამჯერად სატანამ ღვთის სიტყვაც გამოიყენა. მას შენ გსურს წმინდა წერილით მიხედვით იცხოვრო? მიანიშნა მან. მაშინ მომეცი საშუალება წმინდა წერილის ერთი მუხლი მოგიყვე და ვნახოთ დაემორჩილები თუ არა. სატანამ უფალი იესო ტაძრის მწვერვალზე წაიყვანა, სავარაუდოდ კიდრონის ველიდან 5000 ფუტის სიმაღლეზე. შემდეგ სატანამ ციტირება მოახდინა ფსალმური 90-ის 11 და 12-დან, სადაც ღმერთი გვპირდება, რომ ის თავის შვილებზე იზრუნებს. თუ ნამდვილად გწამს წმინდა წერილის, მაშინ გადახდი, ნახოთ, მამა თუ იზრუნებს შენზეო. ყურადღებით დააკვირდი ჩვენი უფლის პასუხს. ის ამბობს, ისევ დაწერილია. მათეს სახარება 4:7. აქ ხაზი უნდა გაუსვათ. ჩვენ არასოდეს ვიმეორ არ უნდა მოგლიჯოთ წმინდა წერილის ერთი ნაწილი მეორეს. არამედ ყოველთვის, რასაც გვეუბნება პავლე მოციქული 1 კორინთელთა წერილის მეორე თავის მესამე მუხლში, როდესაც ვლაპარაკობთ, ჩვენ ვლაპარაკობთ არაადამიანური სიბრძნით და შესწავლილი სიტყვებით, არამედ სული წმინდის მიერი ნასწავლით, რომნო განმარტოთ სულიერით. ჩვენ შეგვიძლია დავამტკიცოთ თითქმის ბიბლიის დახმარებით ნებისმიერი რამე, თუ მათ კონტექსტიდან მოვგლიჯავთ ტექსტებს. და ჩვენი საქციელის საბაბად და გასამართლებად მოვიშველებთ მათ. ასე რომ სატანამ ოსტატურად გამოტოვა ფრაზა ყველა შენს გზაზე, როდესაც ციტირება მოახდინა 90 ფსალმურიდან, როდესაც ღვთისშვილი ღვთის ნებაშია და მამა დაიცავს მას, რომ ის იზრუნებს მათზე, ვინც მის გზაზეა. იესო კი მას პასუხობს მეორე რჯულის მე-6 თავის მე-16 მუხლით: არ გამოცადო უფალი შენი ღმერთი. და ჩვენც რომ გვახსოვდეთ, ჩვენ ყოველთვის ვცდით ღმერთს, როდესაც ვაქცევთ საკუთარ თავს ისეთ გარემოებებში, რომლებიც აიძულებს მას, რომ სასწაულები მოახდინოს ჩვენი სახელით. მაგალითად, დიაბეტი დაავადებული, რომელიც უარს ამბობს ინსულინის მიღებაზე და ამტკიცებს, რომ იესო იზრუნებს მასზე, ეს შეიძლება ასევე ცდიდეს მის უფალს. ასევე ვცდით ღმერთს, როდესაც ვცდილობთ ვაიძულოთ იგი, რომ შეეწინააღმდეგოს საკუთარ სიტყვას. ჩვენთვის, როგორც მორწმუნეებისათვის, მნიშვნელოვანია წავიკითხოთ მთელი წმინდა წერილი და შევისწავლოთ ყველაფერი, რაც ღმერთს აქვს ნათქვამი, რადგან ეს ყველაფერი სასარგებლოა ჩვენი ყოველდღიური ცხოვრებისათვის. მეორე ტიმოთეს 3:16-17. და არანაირად არ მოვწყვიტოთ მუხლები ერთმანეთს, არამედ პირიქით, ყველანაირად ბიბლია განმარტოთ ბიბლიის მეშვეობით, მთლიანად ძველი და ახალი აღთქმიდან ყველა პარალელებით. მესამე ცდუნება მოდის მე-8 და მე-11 მუხლებში. ეშმაკმა იესოს შესთავაზა მოკლე გზა მის სამეფომდე. იესომ კარგად იცოდა, რომ ის ჯერ დაიტანჯებოდა და მოკვდებოდა, სანამ თავის დიდებას შევიდოდა. ამას გვეუბნება ლუკას სახარება 24:26, 1 პეტრე 1:11, 5:1. თუ ის
თავს მოიდრეკდა, მოხს მოიყრიდა და სატანას ერთხელ მაინც სცემდა თაყვანს, ეს ბერძნული ზმნა არია გამოყენებული. მას შეეძლო მთელი დიდები დამტკბარიყო ტანჯვის ატანის გარეშე. სატანას ყოველთვის სურდა თაყვანისემა, რადგან სატანას ყოველთვის სურდა, რომ ღმერთი ყოფილიყო. ამას გადმოსცემს ესაიას წიგნის მე-14 თავში, 12 და მე-14 უხლებში, სადაც სატანაზეა იქ საუბარი. ქმნილების თაყვანისემა შემოქმედის ნაცვლად არის სიცრუე, ტყუილი, რომელიც დღეს ჩვენ სამყაროში ასეა გამეფებული, რომელთა წერილი 1:24-25. ღვთისნებისაკენ მიმავალი მოკლე გზები არ არსებობს. თუ ჩვენ გსურს დიდებაში მონაწილეობა, ჩვენ ასევე უნდა გავიზიაროთ ტანჯვა. 1 პეტრე 5:10. როგორც ამ სამყაროს მთავარს, სატანას შეეძლო ეს სამეფოები ქრისტესთვის შეეთავაზებინა. იოანე 12:31, 14:30, მაგრამ იესოს არ სჭირდებოდა სატანის შეთავაზება. მამამ მას უკვე აღუთქვა თავისი სამეფო. თხოვე და მოგცემ წარმართებს შენ სამკვიდროდ. ფსალმუნი 2:8. იგივე დაპირებას 21 ფსალმუნის 22 და 31 მუხლები იძლევა. ეს კი ჯვარცმის ფსალმუნია. ჩვენმა უფალმა უპასუხა მეორე ჯულის 6:13, როგორც აღნიშნეს, უფალ შენს ღმერთს ეცი თაყვანი და მხოლოდ მას ემსახურე. სატანას არაფერი უთქვავს მსახურების შესახებ, მაგრამ იესო მიცოდა, რომ რასაც არ უნდა ვცემდეთ თაყვანს, ჩვენ იმას ვემსახურებით. ჩვენი თაყვანისენა მსახურება ერთი და იგივე უნდა იყოს. სატანა დამარცხებული მტერი გაიპარა, მაგრამ იესოს ცნობას მაინც არ შეწყვეტა. ამას ჩვენ ლუკას სახარებაში 4:13-ში შეგვიძლია ასე ვთარგმნოთ. და როდესაც ეშმაკმა დაასრულა ყველა შესაძლო ცნება, გაეცალა მას შესაფერის დრომდე. ანუ ის კიდევ შეუტევდა მას. პეტრეს მეშვეობით სატანამ კვლავ ცნებაში ჩააგდო იესო, რომ ჯვარი მიეტოვებინა. მათეს 16:21-23. ასევე გამოკვებილი ხალხის მეშვეობით სატანამ ცნებაში ჩააგდო იესო მარტივი სამეფოსაკენ. ამას იოანეს სახარების 6:15 გადმოგცემს. ასე რომ ერთი გამარჯვება არასოდეს იძლევა გარანტიას, რომ აღარაფერი ვთქვათ ცნებისაგან გათავისუფლებაზე. პირიქით, თითოეული გამარჯვება, რომელსაც ჩვენ განვიცდით, მხოლოდ და მხოლოდ უფრო აიძულებს სატანას, რომ უფრო მეტად გამოგცადოს და უფრო მეტად შეგვიტიოს. გაითვალისწინეთ, რომ ლუკას მონათხრობი ცვლის მეორე და მესამე ცნებების თანმიმდევრობას, როგორც ეს მათეს სახარებაში აღწერილი. მათეს 4:5 მოცემული სიტყვა, როგორც ჩანს, მიუთითებს თანმიმდევრობაზე. ლუკა მხოლოდ მარტივ შეერთებას იყენებს და არ ამბობს, რომ ის თანმიმდევრობას მიყვება. ჩვენი უფლის ბრძანება მესამე ცნების ბოლოს გადიაქედან სატანა. იმის დასტურია, რომ მათე ისტორიულ თანმიმდევრობას მიყვებოდა. არანაირი წინააღმდეგობა არ არსებობს, რადგან ლუკა არ ამტკიცებდა, რომ რეალურ თანმიმდევრობას გაყვებოდა. მას შემდეგ, რაც იესო ქრისტემ სატანა დაამარცხა, ის მზად იყო დაეწყო თავის მსახურება. არც ერთ ადამიანს არ აქვს უფლება სხვებს მორჩილებისაგან მოუწოდოს, თუ თვითონ არ დაემორჩილა მასზე ზემდგომს. ჩვენმა უფალმა დაამტკიცა, რომ სრულყოფილი მეფეა, რომლის სუვერენიტეტიც ჩვენი პატივისცემისა და მორჩილების ღირსია. თუმცა თავისი მიზნის ერთგული მათე კიდევ ერთ მოწმეს მოუხმობს ქრისტეს მეფობის დასამტკიცებლად. ქრისტეს ძალაუფლების სახურება ის უკვე ჩვენ მე-4 თავის მე-12 და მე-15 მუხლებში ხვდებით. მათემ უკვე გვაჩვენა, რომ ჩვენი უფლის ცხოვრების ყველა დეტალს ღვთის სიტყვა აკონტროლებდა. გახსოვდეთ, რომ მისი ცნუნების დასასრულსა და მათეს მე-4:12-ში მოცემულ განცხადებას შორის მოდის მსახურება, რომელიც აღწერილია უკვე ბიბლიის ჰარმონიას თუ გამოვიყენებთ იოანეს სახარების 1:19-დან იოანეს სახარების 3:36 მუხლებამდე. არ უნდა ვიფიქროთ ისე, რომ თითქოს და იოანე ნათლისმცემლის ციხეში ჩააგდეს ჩვენი უფლის ცდუნებისთანავე. არა. მათემ თავისი წიგნი თემატურად დაწერა და არა ქრონოლოგიურად. მოვლენების თანმიმდევრობის შესასწავლად უნდა გავეცნოთ სახარების ჰარმონიას, რათა კარგად შევქნათ მთლიანი სურათი ქრისტეს ცხოვრებისა. მათეს სახარების მე-4 თავის მე-16-ში მათე ციტირებს ესაიას.
იხილეთ ესაია 9:1-2. წინასწარმეტყველი წერდა იმ ადამიანების შესახებ, რომლებიც დადიოდნენ სიბნელეში, მაგრამ როდესაც მათემ ეს მონაკვეთი მოიყვანა, სიტუაცია იმდენად დამრთგურელი იყო, რომ ხალხი სიბნელეში იჯდა. განადადიოდნენ უკვე იჯდა შიგნით. და იესო ქრისტემ სინათლე მოუტანა მათ. იესო მისი შტაბ-ბინა, როგორც ვიცით, კაპერნაუმში, წარმართა გალილეაში დაარსა. ეს კიდევ ერთი მინიშნება სახარების უნივერსალურ გავრცელებაზე, იმიტომ რომ გალილეაში იყო შერეული მოსახლეობა, რომელსაც გარკვეულწილად ზულდათ იუდეის რასობრივად სუფთა მოქალაქეები, წმინდა. როგორ მოიტანა იესომ ეს სინათლე გალილეაში? ამის შესახებ მათეს სახარების მეოთხე თავის 23 მუხლში გვიყვება, თავისი სწავლებით, ქადაგებითა და განკურნებებით. ეს აქცენტი ხშირად გვხვდება მათეს სახარებაში. იხილეთ 9:35, 11:4-5, 12:15, 14, 34-36, 15-30, 19-2. ვიმეორებ, თავისი სწავლებით, ქადაგებითა და განკურნებით. მათ საკმაოდ ნათლად ამბობდა, რომ ის კურნავდა ყოველგვარ ამატყოფობასა და ყველანაირ უძლურებას. მათეს 4:23. არ არსებობდა მისთვის რაიმე რთული საქმე. ამ დიდი სასწაულის შედეგი იყო იესოს უზარმაზარი დიდება და მრავალი მიმდევარი სხვადასხვა კუთხიდან. სირია ჩრდილოეთ გალილეის ტერიტორიას აღნიშნავს. დეკაპოლისი 10 ქალაქს ნიშნავს და იყო რაიონი, რომელიც შედგებოდა 10 ქალაქისაგან, რომლებიც თავდაპირველად ალექსანდრე მაკედონელის მიმდევრებმა დააფუძნეს. დეკაპოლისი გალილეის ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილში მდებარეობდა. იორდანეს სიქით ეს იყო პერეა, იორდანეს აღმოსავლეთით მდებარე ტერიტორია. ეს ამბები კი ძალიან სწრაფად ვრცელდებოდა ირგვლივ და ისინი, ვინც თავის მეგობრებს, ოჯახის წევრებს, რომლებიცაც აწუხებდა სხვადასხვა დაავადებები, ყველას იესოსთან მიყავდა ისინი განსაკურნებლად. მათემ ჩამოთვალა რამდენიმე შემთხვევა თავის სახარებაში 4:24-ში, სნეულები და ტანჯულები. ტანჯვა შეიძლება მოიცავდეს თითქმის ნებისმიერ დაავადებას. რა თქმა უნდა, ჩვენი უფალი ხშირად იხსნიდა ადამიანებს დემონებისაგანაც. ტერმინი შეშლილი არ ეხებოდა ადამიანებს, რომლებიც გიჟები იყვნენ. პირიქით, ის გამოიყენებოდა ეპილეფსიით დაავადებულთა აღსაწერად. ამას გვეუბნება მათეს სახარება 17:15. დამბლა კი ნიშნავდა დამბლადაცემულს. განკურნების სასწაულები მხოლოდ ქრისტეს მსახურების ნაწილი იყო მთელ გალილეაში, რადგან ის ასევე ასწავლიდა მის პრინციპებსაც და ქადაგებდა მის სიტყვას. ესაიას მიერ აღთქმული სინათლე იყო ღვთისმსიტყვის სინათლე, ასევე მისი სრულყოფილი ცხოვრებისა და თანამგრძნობი მსახურების სინათლე. სიტყვა ქადაგება მათეს 4:17 და 23-ში ნიშნავს მაუწყებლად გამოცხადებას. უწყების გამოცხადებას. იესომ ავტორიტეტი გამოაცხადა სასიხალო ამბავი, რომ ცათასასუფეველი მოახლოებული იყო. ფრაზა ცათასასუფეველი მათეს სახარებაში 32 ჯერ გვხვდება. ფრაზა ღვთისმსასუფეველი მხოლოდ 5 ჯერ გვხვდება. მათეს 6:33, 12:28, 19:24, 21:31 და 53 მუხლები. უფლისწმინდა სახელის პატივისცემის გამო ებრაელები არ ახსენებდნენ ღმერთს, არამედ სიტყვით ცა ანაცვლებდნენ მას. გახსოვთ, უძღებმა შვილმა აღიარა, რომ შესწოდა ცათა წინააღმდეგ, რაც რა თქმა უნდა ღვთის წინააღმდეგ ცოდვას ნიშნავდა. ბევრ ადგილას, სადაც მათ ეიყენებს ცათასასუფეველს, მარკოზის და ლუკას პარალელურ მონაკვეთებში გამოყენებულია ღვთისმსასუფეველი. ახალ აღთქმაში სიტყვა სამეფო ნიშნავს მმართველობას, მეფობას, ძალაუფლებას და არა ადგილს ან კონკრეტულ სამეფოს. ფრაზა ცათასასუფეველი ეხება ღვთისმმართველობას. იუდეველ ლიდერებს სურათ პოლიტიკური ლიდერი, რომელიც მათ რომისაგან გაანთავისუფლებდა, მაგრამ იესო მოვიდა, რათა სულიერი მმართველობა მოეტანა ადამიანების გულებში. მაგრამ ეს არ უარყოფს მომავალი 1000-წლეული სამეფოს რეალობას, როგორც უკვე აღვნიშნეთ. მაგრამ იესომ არა მხოლოდ გამოაცხადა სასიხალო ცნობა და ასწავლა ხალხს ღვთის ჭეშმარიტება, არამედ მოიწვია რამდენიმე მოწაფე, რომელთა მომზადებაც შეეძლო მას სამეფო საქმისათვის. მათეს სახარების 4-დან 17-22 მუხლებში ჩვენ ვკითხულობთ პეტრეს, andrias, იაკობის და იონეს მოწოდების შესახებ, მამაკაცების, რომლებიც უკვე შეხვდნენ იესოს და მიენდნენ მას. ამას ჩვენ თუ მიყვევით ბიბლიის ჰარმონიას, იოანეს სახარების პირველი თავის 29 და 42 მუხლები გადმოგცეს. ანუ პირველ შეხვედრას თავის მოციქულებთან. ისინი ამის შემდეგ დაუბრუნდნენ თავიანთ თევზჭერის საქმეს, მაგრამ იესო მოდის
და უკვე მოუწოდებს მათ, რომ მიატოვონ თავიანთი საქმე და გახვდნენ მას ამ მისიონერულ მოღვაწეობაში. და მოწოდების დეტალები თქვენ შეგიძლიათ შეავსოთ უკვე მარკოზის სახარების პირველი თავის მე-16-მე-20 მუხლიდან და ლუკას სახარების მე-5 თავის პირველიდან მე-11 მუხლებში აღწერილი მოვლენებისაგან. ტერმინი ადამიანთა მებადურეები ახალი არ იყო. საუკუნეების განმავლობაში ბერძენი და რომაელი ფილოსოფოსები მას იყენებდნენ იმ ადამიანების საქმიანობის ასახწერად, რომლებიც ცდილობდნენ სხვებისათვის მიეწოდებინათ თავიანთი სწავლება და ამითი დაეჭირათ მოწაფეები. ადამიანთა მებადურეობა ბიბლიაში ევანგელიზმის მრავალი სურათიდან მხოლოდ ერთ-ერთია. ჩვენ ამითი არ უნდა შემოვიფარგლოთ. იესო ასევე საუბრობს წყემსობაზე, რომელიც დაკარგული ცხვრის მაძიებელია, ლუკას სახარებაში 15-დან პირველი მე-7 მუხლებში აღწერილი, ასევე მომკელი, რომ კის, რომელიც მოსავლის აღებას აპირებს მინდორში, ამას გადმოგცემს იოანეს სახარება 4 თავის 34-38 მუხლები. რადგან ეს 4 კაცი, პეტრე, ანდრია, იაკობი და იონე თევზჭერის ბიზნესით იყო დაკავებული, ლოგიკური იყო იესოსათვის ამ მიდგომის გამოყენება. იესოს მოწაფეების ჯგუფში 4 და შესაძლოა 7 კაციც იყო პროფესიონალი მეთევზეები. ამას გადმოგცემს ბოლოში გახსოვთ იონეს სახარებაში, როდესაც აღდგომის შემდეგ მოწაფეები ერთად მიდიან და თევზს იჭერენ 21 თავის პირველი და მე-3 მუხლებში. რატომ მოუწოდებდა იესო ამდენ მეთევზეს, რომ თავის მხარეზე გადმოიყვანა? ერთხელ მეთევზეები დაკავებული ადამიანები იყვნენ. როგორც წესი პროფესიონალი მეთევზეები არ ისხდნენ არასოდეს უსაქმოდ. ისინი ან ახარისხებდნენ ნადავლ თევზს, ან ემზადებოდნენ დასაჭერად, ან კიდევ რეცხავდნენ თავიანთ ბადეებს და ამზადებდნენ თავიანთ აღჭურვილობას. უფალში სჭირდებოდა ძალიან დაკავებული ადამიანები, რომლებსაც არ ეშინოდათ მუშაობის. მეთევზეები, მამაცები და ძალიან მომთმენები იყვნენ. რა თქმა უნდა, მოთმინება და გამბედაობა საჭიროა სხვების ქრისტესთან მოსაზიდად. მეთევზეებს უნდა ქონდათ უნარი და უნდა ესწავლათ სხვებისაგან, თუ სად ეპოვნა თევზი და როგორ დაეჭირათ იგი. სულების მოპოვებაც ასევე მოითხოვს უნარს და ამ კაცებს ერთად უნდა ემუშავათ და უფლის საქმეც მოითხოვს ასე თანამშრომლობას. მაგრამ უპირველეს ყოვლისა თევზაობა მოითხოვს რწმენას. მეთევზეებს არ შეეძლოთ თევზის დანახვა, როგორც დღეს თანამედროვე დროში ხდება. არამედ ისინი არ იყვნენ დარწმუნებულები, ამიტომ ისინი რწმენით შლიდნენ ბადეებს, რათა დაეჭირათ თევზი. ასევე სულების მოპოვებაც მოითხოვს რწმენას, სიფხიზლეს და მოთმინებას. თორემ ისე ჩვენ ვერ შევძლებდით ადამიანების მიყვანას უფალთან. მათემ წარმოგვიდგინა, როგორც ვნახეთ, მეფის ეს საოცარი პიროვნება და როგორც ვნახეთ, ყველა ზემორე მოწვემ დაადასტურა ის ფაქტი, რომ იესო ქრისტე იყო თავად ღვთის ძე და ის არის შესაბამისად ამ სამყაროს მეფეც.